BMG საცხოვრებელი უძრავი ქონების ფასი და ტრანზაქციების რაოდენობა მატულობს უახლესი სტატისტიკა რამდენიმე წუთში. რამ შეიძლება შეუქმნას საფრთხე საქართველოს ენერგოდამოუკიდებლობას, რატომ მიიჩნევს უალტერნატივოდ მსხვილი ჰიდროელექტროსადგურების განვითარება საპარტნიორო ფონდი. საგამომშვიდობის საქმის კურსი განაგრძობს თქვენთვის მუშაობას, რომელსაც ბექა ბაციკაძე გაუძღვება. საზოგადოებრივი ტრანსპორტით მგზავრობა არ გაძვირდება, ამის შესახებ განცხადებას დედაქალაქის მერია აკეთებს, მათი თქმით ზოგიერთი მედია საშუალების და პოლიტიკური ორგანიზაციის მიერ გავრცელებული ინფორმაცია თითქოს და მოსალოდნელი ავტობუსებით და მეტროთი მგზავრობის აფასურის მატება სრული დეზინფორმაცია. ამასთან მერიის განმარტებით მუნიციპალიტეტი ყოველწლიურად 60 მილიონ ლარს ხარჯავს საზოგადოებრივ ტრანსპორტში მოკალქეთა შეღავათიანი და უფასო მგზავრობის დასაფინანსებლად. საზოგადოებრივი ტრანსპორტის გაძვირების საკითხი არც სამომავლოდ დგას დღის წესრიგში. უძრავი ქონების სააგენტო Cushman & Wakefield იჯარაზე ფასების ზრდას პროგნოზირებს, როგორც კომპანიის საკონსულტაციო დირექტორმა ლია რუსია ბესელიძემ BMG-ს განუცხადა, უნაღდო ანგარიშწორების აკრძალვის შემდეგ მეპატრონეები იძულებულნი გახდებიან საშემოსავლო გადასახადი გადაიხადონ, რის გამოც შესაძლოა კაქირეების ფასები გაიზარდოს, თუმცა მეორეს მხრივ ექსპერტი დადებითად აფასებს ფინანსთა სამინისტროს ინიციატივას და აცხადებს, რომ უძრავი ქონების ბაზარზე უნაღდო ანგარიშწორების აკრძალვა შავი ბაზრის აღმოფხვას კარგ ბიძგს მისცემს. საცხოვრებელი უძრავი ქონების ფასი მატულობს, კერძოდ 2018 წლის პირველ კვარტალში წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით გაიზარდა როგორც ახალი, ასევე ძველი ბინების ფასები. ახლა დაშენებული ბინების საშუალო შეწონილი გასაყიდი ფასი 3%-ით აღემატება წინა წლის მაჩვენებელს, 1 კვადრატული მეტრის ფასი $681, ხოლო ძველი ბინის შემთხვევაში $615 შეადგენს. ინფორმაციას Colliers International Georgia ავრცელებს, ამასთან თბილისში 2018 წლის პირველ კვარტალში 7655 ბინის ტრანზაქცია განხორციელდა, რაც 2017 წლის ანალოგიურ მაჩვენებელს 27%-ით აღემატება. 2018 წლის პირველ კვარტალში ახლა დაშენებული ბინების წილი ჯამურ ტრანზაქციებში 60%-მდე გაიზარდა. ნესკრას ალბათ მოჰყვება ხუდონი, ნამახვანი, ონის კასკადი და ქართულ ელექტროენერგეტიკას საფრთხე აღარ დაემუქრება. ამის შესახებ განცხადება საპარტნიორო ფონდის ხელმძღვანელის მოადგილემ ნათია თურნავამ გააკეთა. მისი თქმით, საქართველოში ბევრი მცირე ელექტროსადგური ვითარდება, მაგრამ მცირე ჰიდროსადგურები ზამთარში ელექტროენერგიის მასობრივ მიწოდებას ვერ უზრუნველყოფს. მისივე თქმით, დღევანდელი ჩვენი ენერგობაზარი თუნდაც 2/3 ერთ კონკრეტულ ჰიდროელექტროსადგურზე ენგურზია დამოკიდებული. მიუხედავად იმისა, რომ ენგურმა რეაბილიტაცია გაიარა და მუშა მდგომარეობაშია, ის მაინც გასული საუკუნის 60-იან წლებში აშენებული და მისი მდგომარეობაც საკმაოდ პრობლემატურია. ამასთან, როგორც თურნავა განმარტავს, თუ ახლოს 5-7 წელიწადში ენგურს გვერდში არ ამოუდგა ისეთი ელექტროსადგური, როგორიც ნესკრა, შეიძლება გარკვეული პრობლემები გაჩნდეს და იმპორტზეც მეტად გავხდეთ დამოკიდებულები. გარდაბნის მუნიციპალიტეტში კომბინირებული ციკლის თბოელექტროსადგურის მშენებლობა დაიწყო. მშენებლობის დაწყების ცერემონიას პრემიერ-მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი დაესწრო. 230 მეგავატის სიმძლავრის კომბინირებული ციკლის სადგური დამატებით ენერგიას გამოიმუშავებს, რომელიც ქვეყნის მასშტაბით მოსახლეობასა და კომერციულ ობიექტებზე გადანაწილდება. პროექტის ღირებულება $160 მილიონი, რომელსაც საქართველოს ნავთობის და გაზის კორპორაცია სრულად აფინანსებს. საქართველოსთვის BP იყო და დღესაც არის პირდაპირ უცხოური ინვესტიციების წყარო. ამის შესახებ BP-ის დირექტორი საქართველოში კრის შულტერი BMG-სთან აცხადებს. მისი თქმით, ასე თუ ისე კომპანია საქართველოს ყველა ხელისუფლებასთან წარმატებით თანამშრომლობდა, მიუხედავად იმისა, რომ იყო გამოწვევებიც, რის წინაშეც კომპანია ხელისუფლების ცვლილების გამო არაერთხელ დამდგარა. თუმცა საბოლოოდ საქართველოს ხელისუფლება აცნობიერებდა, რომ ჩვენ პროექტებს ორმხრივი სარგებელი მოჰქონდა. საქართველოსთვის BP იყო და დღესაც არის პირდაპირ უცხოური ინვესტიციების წყარო, რასაკვირველია ხელისუფლების ცვლილებასთან ახლდა რისკები და ეს რისკები იყო გარკვეული დისკომფორტი კომპანიისთვის. თუმცა საბოლოოდ მე მაინც კმაყოფილი ვარ იმ კოოპერაციით, რომელიც ჩვენ შორის იყო და არის და კომპანია აგრძელებს ინვესტირებას საქართველოში. BP-ის როლი საქართველოს ეკონომიკაში მნიშვნელოვანია და კომპანიის მიერ განხორციელებული ინვესტიციების მოცულობაც ამის დასტურია. ამჟამად როგორია საქართველოს ხელისუფლების ხელშეწყობა და მოსახლეობის დამოკიდებულება კომპანიის საქმიანობის მიმართ? საინტერესო შეკითხვაა. მინდა გითხრათ, რომ მაგალითად ბაკურიანსა და ბორჯომში ჩვენი მილსადენების დამონტაჟებისას იყო გარკვეული წინააღმდეგობა და სკეპტიციზმი როგორც მოსახლეობის, ისე ხელისუფლების მხრიდან. არ იყო ნდობა ჩვენ
მიმართ და რაც ყველაზე მთავარია, საზოგადოება არ იყოს სწორად გარკვეული იმაში, რასაც ჩვენ ვაპირებდით, რომ გაგვეკეთებინა ამ რეგიონებში. არადა ჩვენი პროექტები ძალიან მნიშვნელოვანი იყო როგორც ზოგადად საქართველოს ეკონომიკისთვის, ისე მოსახლეობის კეთილდღეობისთვის და ამ პროექტებით გარემოზე ზემოქმედების კუთხითაც ნეგატიური შედეგები არ დადგებოდა. ჩვენ ყოველთვის უგრძნობთ პასუხისმგებლობას, რომელიც გვაკისრია. მე 4 წელია რაც საქართველოში ვარ, თუმცა მანამდეც ბაქოს უბსის პროექტმა აჩვენა, რომ მთელი 18-19 წლის განმავლობაში არასდროს ყოფილა შემთხვევა, რომ რაიმე სახით ჩვენს პროექტს უარყოფითი გავლენა ჰქონოდა გარემოზე და უსაფრთხოების ნორმებიც ყოველთვის მაღალ დონეზე იყო დაცული. BIP-ის დირექტორი საქართველოში კრის შულტერი სამხრეთ კავკასიის გასადენის პროექტის მიმდინარეობაზე საუბრობს. მის თქმით 4 წლის განმავლობაში აშენდა 2 საკომპრესორო სადგური, ერთი გარდაბანთან, ხოლო მეორე წალკის ზევით. ასევე სადგურები აშენდა ვალესა და ახალციხეში. სომხეთის ახალი პრემიერ-მინისტრის ვიზიტისას საქართველოს აფხაზეთის რკინიგზის გახსნის საკითხის დაყენებას არ ელის. პირველი ვიცე-პრემიერი ამბობს, რომ მისი მთავრობაში ყოფნის პერიოდში მსგავს მოლაპარაკებას არც ადრე ჰქონია ადგილი. დიმიტრი ხუმსიშვილმა აღნიშნა, რომ სომხეთი არის მეგობარი, მეზობელი და მოძმე სახელმწიფო, რომელთანაც საქართველოს ძალიან მნიშვნელოვანი ეკონომიკური კავშირები აქვს, მათ შორის ვაჭრობის, ტურიზმის, ტრანსპორტის თუ ენერგეტიკის მიმართულებით. კომერციული დავების ვიწრო სპეციალიზაციის კოლეგიამ 1 აგვისტოდან 20 მაისის ჩათვლით 923 საქმის განხილვა დაასრულა. ამის შესახებ ბიზნეს პრეს ნიუს იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წევრმა სერგო მეთოფიშვილმა განუცხადა. მისი თქმით, კომერციული დავების კოლეგიაში თვეში დაახლოებით 10-14 ახალი საქმე შედის. ამჟამად განსახილველი საქმეების რაოდენობა 150 შეადგენს. შეგახსენებთ, თბილისის საკალათო სასამართლოს სამოქალაქო კოლეგიაში კომერციული დავების სპეციალური მიმართულება 2017 წლის 1 აგვისტოს შეიქმნა. ვიწრო სპეციალიზაცია 500,000 ლარს ზევით თავის საგნის მქონე საინვესტიციო და კომერციულ დავებს განიხილავს. გერმანული გამოცემა შპიგელი საქართველოს ვიცე-პრემიერთან, შინაგან საქმეთა მინისტრთან გიორგი გახარიასთან ინტერვიუს აქვეყნებს. შინაგან საქმეთა მინისტრის განცხადებით, საქართველოსთან შენგენის ქვეყნებში შესვლის და დარჩენის მსურველთა რაოდენობის ზრდა არ არის განსაკუთრებული შემთხვევა, რადგან მსგავსი ტენდენცია ევროპის სხვა ქვეყნებთან მიმართებითაც ფიქსირდება. გახარიას განცხადებით, პირველი წელი არის კრიტიკული ფაზა, პირველი ტალღა, რომელსაც როგორც სხვა ქვეყნების გამოცდილება ცხადყოფს, კლების ტენდენცია მოჰყვება. აღნიშნული პოზიტიური დინამიკა უკვე სახეზეა საქართველოს შემთხვევაშიც. მისი თქმით, 2018 წლის იანვრიდან ყოველთვიურად ფიქსირდება თავშესაფრის მაძიებლების რაოდენობის კლება და იანვართან შედარებით აპრილში 58%-ით ნაკლები განაცხადია დაფიქსირებული. საბანკო ჰოლდინგების რეგულირების კუთხით დამატებითი წესების შემუშავება იგეგმება. ვიცე-პრემიერის დიმიტრი ხუმსიშვილის განცხადებით, პრინციპულად მნიშვნელოვანია, რომ საბანკო სექტორი და ბიზნესი ერთმანეთისგან გამიჯნული იყოს, ამიტომ მისი თქმით საუბარი ახალ რეგულაციებზე ცვლილებებზე. სების პრეზიდენტი კობა გვენეტაძე კი ამბობს, რომ საუბარი მიდის იმაზე, თუ რა ფორმით შეიძლება ბანკების აქციონერებმა, ფიზიკურმა და იურიდიულმა პირებმა მონაწილეობა მიიღონ რეალურ ეკონომიკაში, ან ფლობდნენ სხვა საინვესტიციო ბიზნესებს. მე მინდა მოგახსენოთ იმ ახალ მიმართულებებზე, რომელზეც ჩვენ მუშაობთ დღეს საქართველოს ეროვნულ ბანკთან ერთად, საკანონმდებლო პაკეტი, რომელიც 1 წლის წინ პრაქტიკულად იყო, უბრალოდ ამ 2017 წლის დეკემბერში მივიღეთ, კიდევ იხვეწება და შესაბამისად საბანკო ჰოლდინგებთან მიმართებაში შემოვა დამატებითი წესები, რომელიც კიდევ უფრო მკვეთრად გამიჯნავს საბანკო, ასე ვთქვათ, ჰოლდინგებს და რეალური სექტორის, ეკონომიკის რეალური სექტორის კომპანიებს იმისათვის, რომ რეალურ სექტორს მეტი განვითარების შესაძლებლობა მიეცეს. მე ზუსტად ამასთან დაკავშირებით ზუსტად ვახსენე ჩვენი ეროვნული ბანკის შარშანდელი ანგარიში, წლიური ანგარიში, სადაც რამდენიმე მაგალითი არის მოყვანილი, თუ როგორ რეგულირდება ზოგადად ეს მიმართულება, რადგანაც ამაზე იყო ინტერესი იყო ამ საკითხისადმი დაკავშირებით, ეს არ არის როგორც ასეთი ეროვნული ბანკის ცალკე საკითხი. ეს არის ის საკითხი, რაც ზოგადად ქვეყანამ უნდა მიიღოს, რადგანაც მას შეიძლება გავლენა ჰქონდეს ზოგადად ინვესტიციების მოზიდვაზე და ამის სხვადასხვა მოდელი არსებობს. და იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ გვაქვს გარკვეული ექსპერტიზა მიმართულებით, ჩვენ გარკვეული კვლევა ჩავატარებთ, საჭიროების შემთხვევაში ჩვენ მზად ვართ, რომ აი ამ საკითხზე ვიმუშაოთ. ანუ საკითხი არის შემდეგი, რომ ბანკის აქციონერებს შესწავლა ბიზნესის წილის ფლობა ან აქციების ფლობა აიკრძალოთ. სწორად გავიგე? ამ შემთხვევაში საუბარია იმაზე, თუ რა ფორმით შეიძლება გქონდეთ უფლება რეალურ სექტორში წილების ფლობის მონაწილეობის კომერციული ბანკების ფლობელ იურიდიულ კომპანიებს ან ფიზიკურ პირებს.
აპრილში მთლიანი შიდა პროდუქტის რეალურმა ზრდამ 6.5% შეადგინა და ეს არის სწორედ ის შედეგი, რომლისკენაც მივდივართ. ამის შესახებ პირველმა ვიცე-პრემიერმა ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრმა დიმიტრი კუმსიშვილმა დღეს გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა. მისი განმარტებით ამ მონაცემებში მთავარი როლი კერძო სექტორის გააქტიურებამ ითამაშა. ინფორმაციისთვის 2018 წლის იანვარში საქართველოში 4.4%-იანი ეკონომიკური ზრდა დაფიქსირდა, თებერვალში 5.5%, მარტში 5.6%, ხოლო აპრილში როგორც უკვე აღნიშნეთ 6.5%. გარდა ამისა, ეკონომიკის მინისტრმა დღეს ბოლო 1 წლის განმავლობაში დედოლარიზაციის პროცესით შეაფასა. დიმიტრი კუმსიშვილის განცხადებით, დეპოზიტების დოლარიზაცია 70-დან 62%-მდე შემცირდა, რაც იმას ნიშნავს, რომ ლარიზაცია 29-დან 37%-მდე გაიზარდა. რაც შეეხება სესხების ლარიზაციას, პირველი ვიცე-პრემიერის ინფორმაციით, ეს მაჩვენებელი 34-დან 44%-მდე გაიზარდა, დოლარიზაცია კი 65-დან 55%-მდე შემცირდა. ყველა მეთოდით უნდა შევეცადოთ ის რომ ჩვენი მოსახლეობა ნაკლებად იყოს დამოკიდებული ვალუტის ზოგადად კურსზე და ვალუტის სკევებზე. ინფორმაციისთვის მაინც მოგახსენებთ, რომ 2018 წლის აპრილის მონაცემებით დოლარიზაცია შემცირებულია მნიშვნელოვნად, თუმცა მაინც ძალიან მნიშვნელოვან გამოწვევად რჩება. დეპოზიტების დოლარიზაცია შემცირდა 70%-დან 62%-მდე, ანუ მისი ლარიზაცია გაიზარდა 29-დან 37%-მდე, სესხების ლარიზაცია გაიზარდა 34-დან 44%-მდე, ხოლო დოლარიზაცია შემცირდა 65-დან 55%-მდე. საკმაოდ კარგი მიღწევები გვაქვს ჩვენ ფიზიკური პირების დოლარიზაციის ნაწილში, რომელიც 2017 წლიდან დღემდე 58%-დან 53%-მდეა შემცირებული, თუმცა როგორც მოგახსენეთ, ის მაჩვენებელი, რომელიც ჩვენ მქონდა 2015 და 16 წელში და ის რყევა, რომელიც მოხდა ამ პერიოდში, რა თქმა უნდა, ძალიან მტკივნეულად აისახა ჩვენ მოსახლეობაზე, მათ განკარგვად შემოსავლებზე და ამ მიმართულებით საქართველოს მთავრობა ეროვნულ ბანკთან ერთად აგრძელებს დედოლარიზაციის იმ დაგეგმილ გეგმას, რომელიც წარმოდგენილი იყო და ჩვენ ამ მიმართულებით ძალიან აქტიურები ვიქნებით. მაშინ როცა ეკონომიკის მინისტრი ქვეყანაში ეკონომიკურ ზრდაზე საუბრობს, განსხვავებულ შედეგებს აჩვენებს საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის ბოლო კვლევა, რომლის მიხედვითაც საქართველოში ეკონომიკური მდგომარეობა არ გაუმჯობესებულა. გამოკითხულთა 63% აცხადებს, რომ ბოლო 1 წელიწადში ქვეყნის ეკონომიკური მდგომარეობა გაუარესდა. ეკონომიკური მიმართულებით კვლევის აქცენტებით და ფინანსისტების შეფასებებით ელენე გოგბერაშვილის სიუჟეტი ვნახოთ. ჩვენ იანვარში გქონდა 4.4%-იანი ზრდა, თებერვალში ზრდა გაიზარდა 5.5%-მდე, მარტში ჩვენ უკვე გქონდა 5.6%, ხოლო როგორც მოგახსენეთ, აპრილში ზრდა უკვე 6.5%-ზე ავიდა. ეკონომიკა იზრდება, თუმცა არ იზრდება მოსახლეობის კმაყოფილება. აირაის კვლევის მიხედვით მატულობს იმ მოქალაქეთა რიცხვი, ვინც ამბობს, რომ მათი ეკონომიკური მდგომარეობა არათუ გაუმჯობესდა, არამედ პირიქით გაუარესდა. ეკონომიკური ზრდის წინასწარი შეფასების მიხედვით მთლიანი შიდა პროდუქტი წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 6.5%-ით არის გაზრდილი, ხოლო პირველი 4 თვის საშუალო რეალური ზრდა 5.5%-ით აფიქსირდა. საქსტატის ამ მონაცემებს დღეს აირაის კვლევის შედეგების გამოქვეყნება დაემთხვა. მართალია, ეკონომიკა იზრდება, თუმცა გამოკითხული მოქალაქეები ამბობენ, რომ ეს მათზე არ ასახულა. 63% აცხადებს, რომ მათი ეკონომიკური მდგომარეობა ბოლო 1 წლის განმავლობაში გაუარესდა. ეკონომისტები ამბობენ, რომ მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა ჯერ კიდევ დაბალ ნიშნულზეა. შესაბამისად, ძნელია ადამიანებმა კეთილდღეობა საკუთარ თავზე შეიგრძნონ. ილიაუნის ბიზნეს სკოლის ასოცირებული პროფესორი გიორგი პაპავა ამბობს, რომ ამას წლები სჭირდება. მნიშვნელოვნად შეიგრძნო ადამიანებმა კეთილდღეობა, ამისთვის საჭიროა წლები და ამ წლების განმავლობაში ძალიან მაღალი ეკონომიკური ზრდა. პირობითად რაღაც აპრილში როგორც ჰქონდა 6.5%, ჩვენ თუ რაღაც 3-4 წელი გვექნება 6.5%-იანი ზრდა, ამას უკვე თითქმის ყველა საქართველოს მოქალაქე რეალურად განიცდის. ეხლა იმის თქმაც, რომ რაღაც მნიშვნელოვნად გაუარესებულია, თქვათ, თანასწორობა ქვეყანაში, ანუ შემოსავლის გადანაწილების კუთხით, ესეც რეალურად ესე არ არის. ამიტომ აქ ის ფაქტორი იმდენად არ მუშაობს, რომ ადამიანები მართლა რაღაც გატაკდებიან წლიდან წლამდე, უბრალოდ ისინი როგორც გამოკითხვები მაგალითად აირაის მეტყველებს ელოდებოდნენ გაცილებით უფრო მეტს.
ის რომ ერთნიშნა ეკონომიკური ზრდა მოსახლეობის კეთილდღეობაზე ვერ აისახება, ამაზე მიუთითებს ფინანსისტი ვასილ რევიშვილიც. მისი თქმით, ამის მიზეზი დაბალი ეკონომიკური ზრდა და დოლარიზებული ეკონომიკაა. საქართველოს კლიანტში და პროდუქტი ერთსულ მოსახლეზე ძალიან მცირე. ხო, რაღაც 4,000 დოლარის ფარგლებშია. შესაბამისად 4,000 დოლარიდან თუნდაც 10%-იანი ზრდა იმთავითვე, მაშინათვე, რა თქმა უნდა, მოსახლეობის ფართო ფენას ვერ გადაწყვეტა, ხო? იმისათვის, რომ მოსახლეობა იგრძნოს ეკონომიკის დის შედეგი, ეს ზრდა უნდა იყოს გრძელი ვადით და კარგი იქნებოდა, რომ ნიშნად ციფრები იყოს 5% არ უნდა გვახარებდეს, ეს არ არის საკმარისი. ეგ ერთი. მეორე, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი ფაქტორი არის ჯერ კიდევ დოლარიზებული ეკონომიკა, ვინაიდან ეკონომიკის ზრდა მაინც იზომება ადგილობრივ ვალუტაში, იმისთვის რომ ხალხი იყოს ბედნიერი, იმისთვის რომ ეკონომიკის ზრდა დაეტყოს ყველას, ეს ეკონომიკის ზრდა უნდა მიგვიყვანოს შედარებით დიდ ეკონომიკამდე. ეკონომიკა ჯერჯერობით კიდევ ძალიან მცირეა. მთავრობა ამბობს, რომ დაანონსებული რეფორმების მთავარი მიზანია ინკლუზიური ეკონომიკის ზრდა, რომელიც თითოეული მოქალაქის კეთილდღეობაზე თანაბრად აისახება, თუმცა ეკონომისტები ამბობენ, რომ მინიმუმ ორნიშნა ეკონომიკური ზრდა მაინც უნდა გქონდეს, რომ კეთილდღეობა ქვეყნის ყველა მოქალაქეს შეეხოს. მოსახლეობის მოლოდინები კი არც თუ ისე ოპტიმისტურია. თუ კვლევებს დავეყრდნობით, ქვეყანაში ნომერ პირველ პრობლემად კვლავ უმუშევრობა რჩება. მიკროსაფინანსო სექტორი ეროვნულ ბანკს და ფინანსთა სამინისტროს პოტენციური მსესხებლების დიფერენციაციას თავაზობს, როგორც საქმის კურსი. მიკროსაფინანსო ორგანიზაცია კრისტალის სამართლყურო საბჭოს თავმჯდომარე მარჩილ ბაკურაძემ განუცხადა, ამ გზით გადახდის უნარიან მოქალაქეებსაც არ შეეზღუდებათ ფინანსებზე წვდომა და ჭარბვალიანობის რისკებით შემცირდება. მისივე თქმით, ძალიან ბევრი ადამიანია ისეთი, ვისაც არ შეუძლიათ შემოსავლის დადასტურება, მაგრამ გადახდის უნარიანი, ამიტომ მათ ფინანსებზე წვდომა არ უნდა შეეზღუდოთ. შესაძლებელია, რომ პოლიტიკის გამსაუბრებელი შეთანხმდეს თუ ვინ არიან მოწყვლადი ფენები. მაგალითად, სოციალური დახმარების ერთიან ბაზაში დარეგისტრირებული პირები, როგორც იცით, ძალიან მრავალი ესეთი ადამიანი, მათ ეკონომიკურად შეიძლება მივიჩნიოთ მოწყვლად პირებად, პენსიონერები და კრედიტ ინფოს ბაზაში იმ ადამიანების რაოდენობა, რომელიც, თქვათ, იქ არის ერთ-ერთი კატეგორია, E კატეგორია, ჩვენ ამას ვთავაზობთ, ანუ ვინც გადახდის უნარობის ეს მაღალი პრობლემური კატეგორია არის. თუ ვიტყვით, რომ რაღაც პერიოდით აი ამ პოპულაციაზე სესხების გაცემა შეიზღუდოს ან გართულდეს, მაგრამ არა ისე, რომ ამ ხალხს წვდომა არ ქონდეს. ადგილობრივი ფარმაცევტული ბაზრიდან სამკურნალო საშუალება ტაქსოტერი ამოიღეს, აღნიშნული პროდუქტი ავთვისებიანი სიმსივნის სამკურნალოდ გამოიყენება, როგორც სამედიცინო საქმიანობის სახელმწიფო რეგულირების აგენტოს ოფიციალურ ვებგვერდზეა ნათქვამი. სააგენტოში ერთ-ერთი საერთაშორისო კომპანიის შეტყობინება შევიდა, რომლის თანახმად აღნიშნული პრეპარატის კონკრეტული კონცენტრანტი ბაზრიდან ამოღებას ექვემდებარებოდა. სააგენტო აწარმოეს საქართველოში და ბრიტანეთის საელჩოს კარგი მმართველობის ფონდის დაფინანსებით საქართველოში არსებული მულტინაციონალური და ეგრეთ წოდებული ფრენჩაიზინგის კომპანიებისთვის პროექტი ბიზნესის კავშირები მცირე და საშუალო ბიზნესისთვის გაიმართა, რის ფარგლებშიც ადგილობრივ მცირე და საშუალო ბიზნეს წარმომადგენლებს საშუალება აქვთ დაუკავშირდნენ საქართველოში არსებულ ეგრეთ წოდებულ ფრენჩაიზინგის კომპანიებს. პროექტისთვის შეირჩა სასტუმროების, რესტორნებისა და ეგრეთ წოდებული ჰორეკა სექტორი. ტრენინგები ტარდება ისეთ თემებზე, როგორიცაა სტრატეგია, დაგეგმა, ლიდერობა და მენეჯმენტი. პროექტის მიზანი არის საქართველოში მულტინაციონალურ კომპანიებს და მცირე და საშუალო ბიზნესს შორის კავშირების გაღრმავება, რათა მცირე და საშუალო ბიზნესმა შეძლოს თავისი პროდუქციის რეალიზება უკვე მულტინაციონალურ კომპანიებზე. ეს პროექტი არის ორმხრივად საინტერესო, ერთის მხრივ ეს ავითარებს ადგილობრივ ბაზარზე მცირე და საშუალო ბიზნესს და მათ კონკურენტუნარიანობას და მეორე მხრივ საინტერესო არის მულტინაციონალური კომპანიებისთვის, რადგან ისინი შეძლებენ უფრო მარტივად, ესე ვთქვათ, უფრო ხარისხიანი ადგილობრივი პროდუქტის მიღებას უფრო სწრაფად. ჩვენ ვაპირებთ მულტინაციონალური კომპანიებისა და ქართული მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლებს შორის გავმართოთ შეხვედრები. ამ შეხვედრების მთავარი იდეაა ის, რომ გაღრმავდეს ურთიერთობები ამ კომპანიებს შორის, ასევე დაიგეგმოს პოტენციური ბიზნესის წარმოება. ვფიქრობ, საქართველოს აქვს კარგი პოტენციალი ბიზნესის წარმოების კუთხით. მცირე და საშუალო ბიზნესს აქვს შესაძლებლობა აკეთონ საკუთარი საქმე საქართველოში. ეს შეხვედრები მისცემთ მათ შანსს, რომ გაიტანონ საკუთარი პროდუქტი ექსპორტზე მთელს მსოფლიოში. პირველმა ქართულმა ბლოკჩეინ სტარტაპმა მსოფლიოს საუკეთესო ბლოკჩეინ აპლიკაციის ჯილდო და სილიკონ ველისგან $1 მილიონი ინვესტიცია მიიღო. ინფორმაციას კავკასიის ბიზნეს ვიკი ავრცელებს. Frontier Innovation Awards 2018 წელს პირველად ჩატარდა და ღონისძიება სან-ფრანცისკომ უმასპინძლა
კონკურსში ქართულ-უკრაინული ბლოკჩეინ სტარტაპი Shelf Actioning Network-იც მონაწილეობდა, რომელმაც 250 კონკურსანტს შორის გაიმარჯვა და $1 მილიონი ინვესტიცია მიიღო. Shelf-ი არის მექანიზმი, რომელიც აუქციონის საშუალებით მომხმარებელს ყველაზე ეფექტური ფასების აღმოჩენის საშუალებას აძლევს. ასეთი სისტემა აქამდე ელექტრონულ კომერციულ სამყაროში არ არსებობდა. Shelf-ი იყენებს ბლოკჩეინის მექანიზმს, რათა შექმნას ონლაინ მარკეტინგის ინვენტარიზაციის შემდეგ კი გამყიდველების საშუალებას აძლევს, რომ აწარმოონ იგივე აუქციონი ერთმანეთთან დამაკავშირებელი პლატფორმების გასწვრივ. ქართული სტარტაპი Wi-Fi-ში კი ბაზარზე სულ რაღაც 3 წლის წინ გამოჩნდა, თუმცა ეს არც თუ ისე დიდი პერიოდი საკმარისი აღმოჩნდა როგორც ლოკალურ, ასევე ევროკავშირის ბაზარზე განვითარებისა და სწრაფი ზრდისთვის სტარტაპ კომპანია მომხმარებლებს ინოვაციურ სარეკლამო არხს თავაზობს, რომლის წყალობითაც $9 მილიონი ინვესტიციის მოზიდვა შეძლო. Wi-Fi-ში პირველ ნაბიჯებზე სტარტაპის იდეაზე, განვითარებასა და მომავალზე დეტალები ვნახოთ მარიამ ადამიანის სიუჟეტში. აეროპორტებში, კაფეებში, რესტორნებში, მოლებსა თუ ელექტრონული მუსიკის ფესტივალებზე, თუ კი ინტერნეტთან დაკავშირების დროს მობილური ტელეფონის ან ლეპტოპის ეკრანზე სარეკლამო სტატიკური ბანერი, ანიმაცია ან ვიდეო გამოჩნდა, შემთხვევითი არ გეგონოთ. ამ ყველაფრის უკან სტარტაპ კომპანია Wi-Fi-ში და დიდი პოტენციალის მქონე მეწარმეების გაერთიანება დგას, რომლებიც უკაბელო ინტერნეტის აპარატურის მეშვეობით კომპანიებს საშუალებას აძლევენ განათავსონ Wi-Fi რეკლამას სასურველ ობიექტებში. შედეგად კი დამკვეთი გადის თავის სამიზნე აუდიტორიაზე ლოკაციის სპეციფიკიდან გამომდინარე, ხოლო Wi-Fi-შერმა ამ ინოვაციური იდეის წყალობით $9 მილიონი ინვესტიციის მოზიდვა შეძლო, თუმცა ყველაფერი თავიდან უბრალოდ პროტოტიპით დაიწყო. ძალიან გვიჭირდა რომ კომპანიების დაგვერწმუნებინა ყველა გვადარებდა ან აუთდორ ბანერებს, ან კიდევ Facebook-ის და Google-ის რეკლამას და უნდა დაგვეჭირა ჩვენი ნიშა, რატომ უნდა გააკეთონ ბიუჯეტის ალოკაცია ჩვენ სისტემაზე და არა Facebook-ზე და ასე შემდეგ. და თავიდან ამ იდეით მივედით ერთ-ერთ ქართულ ბიზნესმენთან და ის როგორც ენჯელ ინვესტორი ჩაგვიდოთ $18,000, რაც დაგვეხმარა რომ ჩვენი ასე რომ ვთქვათ საბაზისო სოფტი, რაც ქონდა და რაც მუშაობდა, კიდევ უფრო დაგვეხვეწა, შეგვეძინა სატესტო აპარატურები, რომ გაგვეტესტა სხვადასხვა Wi-Fi მოწყობილობებზე და ეს თანხა დაგვეხმარა რომ უცებ დაგვეყენებინა 50 წერტილში. 50 წერტილი 200-მდე გაიზარდა, რაც იმას ნიშნავს, რომ ბიზნეს მოდელმა გაამართლა, იმუშავა და ახალ საფეხურზეც გადავიდა. ამიტომაც დღეს უკვე კომპანია გარდა რეკლამისა დამკვეთებს დეტალურ ანალიტიკასაც თავაზობს. წარმატების ჩამოყალიბებული ფორმულა არ აქვს, თუმცა ამბობენ, რომ ბაზარზე არსებულმა გამოწვევებმა და მიზნებისაკენ სწრაფვამ განაპირობა ის, რომ სტარტაპი ქვეყანაში არ ჩაიკეტა. ქართული ბაზრის შემდეგ კი ოპერირება მეზობელ ქვეყნებში, სომხეთსა და აზერბაიჯანში გააგრძელეს. მოგვიანებით კი პროდუქტი ევროკავშირშიც გავიდა, სადაც პირველ ქვეყნად ლიტვა არჩიეს. გარდაუნებებულად არ გვიფიქრია არასდროს ლოკალური ბაზრის პერსპექტივით, ყოველთვის ვფიქრობდით დიდი პერსპექტივით და მუდმივად ვიღებდით ფიდბექებს ჩვენი კლიენტებისგან. არაპროგნოზირებად საქმიანობაში მიზნამდე მისაღწევი გზა იოლი არ ყოფილა. მთავარი იყო მომხმარებლისათვის მიმზიდველ პროდუქტამდე მისვლა. შემდეგი ნაბიჯი კი უკვე მისი ინოვაციური მეთოდებით განვითარება და დახვეწაა. როგორც თავად ამბობენ, ამ პროცესებში ბევრი ნებდება, თუმცა Wi-Fi-შერისთვის ახალი გამოწვევა, ახალი შესაძლებლობებია. ხოლო ბაზარზე მხოლოდ ძლიერები რჩებიან, ამიტომაც კომპანიას დღემდე ქართულ ბაზარზე კონკურენტი არ ყავს და განაგრძობს განვითარებას ლოკალურ თუ გლობალურ მასშტაბზე. ამ მომენტში გვაქვს საკმაოდ ძლიერი პლატფორმა და სერვერული ინფრასტრუქტურა მოწყობილი იმისთვის, რომ ლოკაციებს და ლოკაციების მფლობელებს მივცეთ ღირებული ინფორმაცია თავისი ვენიუს შესახებ. 2018 წლის ბოლომდე კომპანია 7 ახალ ქვეყანაში შესვლას აანონსებს, სამომავლოდ კი იმედოვნებენ, რომ მსოფლიო მასშტაბით ნომერ 1 ქართულ ტექნოლოგიურ კომპანიად დასახელდებიან. ბიზნეს ინსაიდერმა მაიკლ ჯორდანის ახალი ფინანსური მონაცემები გამოაქვეყნა, პაპუა ახალმა გვინეამ კი Facebook-ი ერთი თვით დაბლოკა. უცხოეთის სიახლეები თქვენთვის ლევან თაღიაშვილმა მოამზადა. Starbucks-ი რასიზმთან დაკავშირებული სკანდალის შემდეგ საკუთარ პოლიტიკას ცვლის. მის მომხმარებლებს შეეძლებათ შეკვეთის განხორციელების გარეშე იმყოფებოდნენ კაფეებში, რაც სავარაუდოდ შეამცირებს შანსებს, რომ მსგავსი ზიანი მის ბრენდს კიდევ ერთხელ მიადგეს. შეგახსენებთ, რომ ორი ფერადკანიანის გაგდება Starbucks-იდან მოქალაქეების საპროტესტო აქციები მოყვა და კომპანიას ერთი დღით პერსონალის გადამზადებისთვის 8,000 ობიექტის დახურვა მოუხდა.
Business Insider-ი ყველაზე მდიდარი და ცნობილი კალათბურთელის მაიკლ ჯორდანის ახალ ფინანსურ მონაცემებს აქვეყნებს, რომლის მიხედვითაც ყოფილ კალათბურთელს და NBA-ის 6 გზის ჩემპიონს 1.65 მილიარდი დოლარის ღირებულების ქონება აქვს. მისი წლიური შემოსავალი გასულ წელს კი $100 მილიონ შეადგენდა, რაც იმაზე მეტია ვიდრე LeBron James-ის, Kevin Durant-ის, Stephen Curry-ის ან სხვა რომელიმე მოქმედი კალათბურთელის შემოსავალი. მაიკლ ჯორდანთან ყველაზე ახლოს LeBron James-ი დგას, რომელმაც ხელფასიდან და სხვადასხვა კონტრაქტებიდან $90 მილიონი მიიღო. უცხოურ პრესაში ცნობილი ტელესერიალის როზანინის დახურვას დიდი გამოხმაურება მოჰყვა. Fox Business-ის ცნობით ABC-ს მისი გაუქმება რეკლამების კუთხით $10 მილიონი ზარალს მოუტანს. ტელესერიალი პირველად 1988 წელს გამოვიდა და მას შემდეგ 10 სეზონი გადაიღეს. თუმცა მთავარი როლის შემსრულებლის როზანინ კონერის რასისტული ტვიტის გამო მისი გამოშვება შეჩერებულია. Forbes Women მილენიალებზე ახალ კვლევებს აქვეყნებს, რომლის მიხედვითაც 2025 წლისთვის ყველაზე დიდი თაობა რაოდენობრივად სწორედ 1982-დან 2004 წლამდე დაბადებული ადამიანები იქნებიან და სამუშაო ძალის 75% შეავსებენ ამერიკაში. კვლევაში ასევე ნახსენებია, რომ მილენიალებზე მოძველებული ტიპის მენეჯმენტი არ მოქმედებს და მათ მენეჯერების ნაცვლად მენტორები სჭირდებათ, რომლებიც მათთვის ინსპირაციის წყარო და მიმართულების მიმცემები გახდებიან. Papua ახალმა გვინეამ აპლიკაცია Facebook-ის საკუთარ ქვეყანაში ერთი თვით აკრძალა. ინფორმაციას BBC ავრცელებს, რომლის მიხედვითაც ქვეყანა ამის მთავარ მიზეზად ეგრეთ წოდებული fake პროფაილების და სოციალური ქსელის უარყოფით გავლენას ასახელებს საზოგადოებაზე. კომუნიკაციების მინისტრი სემ ბასილი აცხადებს, რომ საჭიროა Papua ახალმა გვინეამ საკუთარი კონკურენტული სოციალური ქსელი შექმნას. ტელევიზიების სარეკლამო ბაზრის მონიტორინგის 2018 წლის პირველი კვარტლის შედეგები გამოქვეყნდა. პირველი 3 თვის განმავლობაში ტელევიზიებში სულ გავიდა 148,606 სარეკლამო რგოლი. ჯამურმა ინვესტიციამ ოფიციალური პრაის-ლისტის მიხედვით $129,418,424 შეადგინა. მონიტორინგში შემოვალ კომპანიებს შორის კი ყველაზე მეტი სარეკლამო რგოლი TV პირველმა განათავსა და მისი წილი 25.51%-ია. მეც აღარ გავაგზავნებ საკმაოდ საინტერესო საქმიანი დილაგელი ერთად ნახოთ გადაცემის ანონსი. 31 მაისს დილას საქმიანად იწყებენ გიორგი ხაბაშვილი, ლევან ჩიტეიშვილი, ანდრეი მილინოვსკი, ალექსი მახარაშვილი, ვიკა ქარდავას სტუმარი, ლიზა თავდუმაძე იქნება. მანანა მანჯგალაძის საქმიანების რუბრიკის კიდევ ერთი გმირის ისტორიას მოვისმენთ. დილა საქმიანია TV პირველზე. მსახიობ იზაბელ იუპერს თბილისში მოგზაურობა სურს. ამის შესახებ მან რამდენიმე დღის წინ ჟურნალ გარდიანისთვის მიცემულ ინტერვიუში განაცხადა. საქმიან დილას რა თქმა უნდა მოძდებს ქალების ნარატივის ანონსიც ვნახოთ. მორიგი ნარატივით სტუმრების ბლოგში. ნატალია ხარატიშვილი, აგროდაზღვევის პროგრამის მენეჯერი. ნინო ჭელიძე, განათლების საერთაშორისო ცენტრის დირექტორი და რუსუდან ქარდავა, ცენტრის კურსდამთავრებული. ეს ქალების ნარატივია. გვანცალახძესთან ერთად. საქმის კურსი ამი დასრულებულია. ხვალამდე გემშვიდობებით, დროებით.